თავშესაფარი ბენეფიციარებს ელის, თუმცა ჯერ არ გამოჩენილა პირი, რომელიც ღამის გათენებას სათნოების სახლში მოისურვებდა. ცენტრალური საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიაზე ორსართულიან შენობაში ავეჯიდა რბილი ინვენტარი, მხოლოდ პირველ სართულზეა შეტანილი. 20 საწოლი 6 ოთახშია გადანაწილებული. თავშესაფარში არის გათბობა, სველი წერტილი და პირველადი მოხმარების ნივთები. შენობას არ აქვს სამზარეულო. გააჩნია რა გაჭირვება აქვს იმას, თუ მეორე ღამესაც არ აქვს, მეორე ღამესაც არ გავყინავთ იმას და რა თქმა უნდა მივიღებთ იმას ჩვეულებრივად, მაგრამ მე ალბათ უკვე გაარკვევს ის ადამიანი, რომ სად უნდა იცხოვროს. არიან ისეთები, რომლებსაც შეშა და გათბობა ძალიან ცუდად აქვს. რომ იყოს საშუალება ჩვენთან, ნამდვილად ძალიან კარგია, რომ მივიღებთ კიდეც და ღამესაც გავათევინებთ. Თავშესაფარს ბენეფიციარები არ ჰყავს, თუმცა საცხოვრებლით უზრუნველყოფას ახალციხეში არაერთი პირი ითხოვს. ვეტერანთა ოჯახებმა მეშვიდე სკოლის შენობა 5 თვის წინ დაიკავეს და ხელისუფლების მიერ ალტერნატიული ფართის გამოყოფამდე მის დაცლას არაპირებენ. ძალიან გაუსაძლესია აქ ცხოვრება. ესეთი პირობები არ არანაირი დენი, არანაირი გაზი. შეგვიდა რომ თუ კი რამე საშუალებას გამონახავს ქალაქის მერია გამგეობა ყურადღების გარეშე არ გვდოვებენ. ვითხოვთ რომ სადმე თავშესაფარი ეს იქნება, სხვა იქნება, ქუჩაში არ დავჭერთ ბავშვებით და უბრალოდ ბავშვების სიცოცხლე რომ გადავარჩინოთ. არ ვამბობთ რომ გინდა თუ არა ეს იყოს, რაც იქნება. უბრალოდ თავშესაფარი მოგცენ და გვერდში დაგვიდგნენ. ახალციხის მერიამ უკვე განსაზღვრა, ვის შეუძლია თავშესაფრით სარგებლობა. მათ შორის საცხოვრებლის გარეშე დარჩენილი ოჯახები არ არიან. სათნოების სახლის ფუნქციონირებისთვის 2017 წლის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 29500 ლარია გამოყოფილი თანხა კომუნალურ გადასახადებზე, ჰიგიენურ საშუალებებსა და ორი თანამშრომლის, ადმინისტრატორისა და დარაჯის ხელფასზეა გათვლილი. განკუთვნილი არის არა მარტო უსახყაროებისათვის, იმ ადამიანებისათვის, ვის გარეთ რჩება. Და არის მიუსაფარი. Და იქ უნდა მოხდეს იმ ადამიანის შესახლება ერთი ან ორი დღით. Თუ იქნება ამის აუცილებლად, მხოლოდ ამ შემთხვევაში უნდა იქნეს მისი გამოყენება. Რომ ადამიანი თუნდა ზამთარში ყინვის პერიოდში ქუჩაში დავარდნილი არ გაიყინოს. სათნოების სახლის გახსნის იდეა ქალაქის ყოფილ მერს გიორგი კოპაძეს ეკუთვნის. ამის შესახებ მან ჯერ კიდევ 2014 წლის ოქტომბერში განაცხადა, თუმცა თავშესაფარი მხოლოდ ერთი წლის შემდეგ 118400 ლარად აშენდა. ახალციხის მერიამ ავეჯი 2016 წლის ივლისის თვეში 6790 ლარად შეიძინა. თავშესაფრის მოწყობაზე, რომელსაც ბენეფიციარი ჯერ არ ჰყავს, ადგილობრივი ბიუჯეტიდან ჯამში 125000 ლარზე მეტი დაიხარჯა.